ჩემმა აჭარელმა, ყოჩაღმა და ლამაზმა ქალებმა გამომიგზავნეს ერთი დიდი ფუთა ტილოს ჩანთების. ეხლა ერთად ვნახოთ რა იშრომეს. აწერია ჯ ქ. <laughs> ჯემალი ქათამაძე. ნახოთ აბა რა უქნიათ ერთი. უჰუჰუ, ნახე. რა კაი ტილოს ჩანთებია. ნახე რა ორნამენტებია. ბავშვებივით დაუხატავთ. ჩვეულებრივი ტილოსგან შეკერილი ჩანთებია, ძალიან ლამაზი, კარგი ტილოა. აქ ნახე. <laughs> და რა ლამაზი ნაქარგებია ერთი შეხედე. გატკიცინებული, გაუთოვებული. როგორ არ ვიყო გახარებული, აბა შეხედე. შეხედე რა სილამაზეა. არც ერთი ერთნაირი არაა. აბა შეხედე. ნახე, ცოტა მიბრეცილ-მობრეცილი რომ აქვს. გიждევი, ნახე როგორი გაკეთებულია. სულ ყველა ხელითაა დაქარგული. ვიღაცა შეიძლება ეგონოს, რომ მანქანით ქარგავენ, მაგრამ მანქანა ნანახიც არა აქვთ მე მგონი. ნახე რა საყვარლები არიან. შეხედე ამას. ეს ვითომ ყაყაჩოა. ცოტა დაბრეცილი შეხედე. ბაღის სტუმარმა ამაზე უკეთესი რა უნდა წაიღოს, გინდა საჩუქრად, გინდა რა ვიცი. ჩვენ გოგოებსაც მოწონთ, ყველას უკეთია ჩვენებს ახალგაზრდებს. ნახე რა კაია. ამას შეხედე. შეხედე რა სილამაზეა. ნახე. ეს არის სიცოცხლის ხე. სიმბოლოა. ყველა ეს ორნამენტი აღებული აქვთ თავისი ძველი ნაქარგებიდან, იმ დიდ პანოებს, რასაც ქარგავენ, იქიდან ეს პატარ-პატარა დეტალები იქიდან აიღეს და გადმოიტანეს. შეხედე რა არის. როგორ არ ვიყო გახარებული, აბა ნახე. ამას შეხედე. საითაც გაიხედავ. ათასობით გამოგზავნეს, ათასობით. რა საყვარლები არიან, კამპანულები. ერთი მეორეზე ლამაზია. ეს ჭახჭახა ფერები უყვართ ძალიან და ასე აჭრელებენ ყველაფერს. შენ რაც არ უნდა მისცე, მაინც ააჭრელებენ. ნახე ყვითელი და ლურჯი როგორ აერთმანეთ. აი ხომ შეიძლებოდა ახლა აქ ერთი გაეკეთებინა. ერთი მწვანე. არა, ორი გააკეთა. ნახე რა სილამაზე. აქ რომ ორი სხვანაირი ამოუყვანა, ესე ნახე. გიждები, მე ვგიჟდები. ისე როგორც ბევრი ხელობა თვალსა და ხელს შუა დავკარგეთ, ამ ქარგვის ტრადიციასაც დავკარგავდით. ამიტომ ძალიან მადლიერი ვარ, რომ ასე ინდომებეთ. რა თქმა უნდა, ჩემთვისაც სასარგებლო და სახეირო საქმეა და მათთვისაც. ასეთი მშრომელი ქალები არსად არ არიან, როგორც მაღალმთიან აჭარაში და იციან მათ მე ისინი როგორ მიყვარს და როგორ ვაფასებ მათ ნამუშევარს. თქვენც იცოდეთ. მარტო ჩემთვის სახეირო საქმე ეს არ არის, მათთვისაც ძალიან კაია. ზესუმზირები ნახე. რატომღაც ოთხკუთხედი. <laughs> ვერ გაიგებ. შეხედე. შეხედე რა არის. გიждები. ბევრი გვაქვს. შეგიძლიათ ჩვენთან შეიძინოთ, პატარა მაღაზია გვაქვს გარდენიაში. გაგზავნით, სამწუხაროდ არაფერს არსად არ ვაგზავნით. ყველა ბეჭდავს, სადაც კი ნახავ, თუ სადმე ნახავ რაიმეს გასაყიდს, ქართულ სუვენირს, ყველაფერი არის დაბეჭდილი. და უმეტეს შემთხვევაში სხვისი მოტივებით, არა თავისი და ავთენტური, ეს გულდასაწყვეტია. ჩვენ შემთხვევაში ეს არის ხელით ნაქარგი, სიყვარულით ქალების მიერ მთაში, მთიან აჭარაში ქალების მიერ მოქარგული და არა მოფიქრებული და არა საიდანღაც მოტანილი, ჩვენი. ეს ჩვენი კულტურის ნაწილია. ამიტომ ჩემთვის ამას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და განსაკუთრებული ამბავი.. რა ვიცი, მე ძალიან მომწონს და ვფიქრობ, რომ საქართველოში უნდა იწარმოებოდეს ქართული სუვენირი, ქართული სასაჩუქრე ნივთები და არა რაღაცა მოდღლეზილი ხინკლები იმაში, რა ქვია, ჩინეთში და იმის იქით კიდე სადღაც, რა ვიცი მე. მე ეს საქვეყნო საქმე მგონია და პატარა ამბავია, მაგრამ დიდი ამბვის ნაწილი და ეს არაა იოლი ამბავი. მე ასე ვხედავ და იმედი მაქვს თქვენც..